მე გავარკვიე რა არის deep state-ი. ეხლა არ იხსნით ზუსტად და ყველა გაიგებს ამას. ესე იგი, დემოკრატიულ მართლობის ფორმის დროს ერთი კაცი არ მართავს და ერთი კაცი არ იღებს გადაწყვეტილებებს და მართველი ერთი არ არის. ანუ იქ არის სხვადასხვა მართლებითი რგოლები. აი მაგალითად, სასამართლო თავისთვის მუშაობს, იცის კანონები, ხდება რაღაც შემთხვევები და მიდის პროცესი და ის დამოუკიდებლად მუშაობს და შესაბამისად იღებენ გადაწყვეტილებებს კანონების მიხედვით რა, ანუ ირღვევა კანონი თუ არ ირღვევა. ხო, არის ასევე პროკურატურა, იქ პროკურატურა თავის საქმეს იმოშრება რა, ანუ იძიებს რაღაცები ეჭვები შეაქვს, რაღაცა კანონებს იმოშრება და არზავნის სასამართლოში საქმეებს. ხო, თავის საქმეს აკეთებს რა, იქით არ იცის უკვე იმისით რა ხდება რა. თავის საქმეები იცის იმან მარტო, რაც აქვს დაწერილი. ასევე პოლიციას აქვს თავის საქმეები დაწერილი და იმ თავის საქმეს აკეთებს და იმისით რა ხდება არ იცის რა. ასევე პრესას, ასევე კიდე სენატს, ასევე კონგრესს, თავის საქმეები იციან, აკეთებენ და იმისით რა ხდება აღარ იციან. ეხლა სასამართლოს საქმეს, სამართლებრივ საქმეებს სასამართლო მიხედავს, რაღაც დანაშაულებებს იქ პოლიცია მიხედავს. იმათ არ იციან რა, იქით რა ხდება. თავის საქმე იციან და იმას აკეთებენ. ასევე სენატი, ასევე პრეზიდენტი გარიკვირდებათ და იმასაც თავის საქმეები აქვს, თავის მოვალეობები აქვს და თავის წესდება აქვს და კანონები აქვს, რისი უფლება აქვს, რისი არა აქვს და რა ბრძანებები შეუძლია გამოსცეს, რა არ შეუძლია გამოსცეს და ასე შემდეგ რა, რაღაცას გამოსცემს რაღაც კარგ ბრძანებას და თქვათ სასამართლო გაივლის და პროკურატურა შეამოწმებს და ისა და ყველა მხრიდან თანხმობა იქნება ის გავა. გამოსცემს ისეთ ბრძანებას, რომ არ იქნება სწორი და გადაამეტა უფლებას, რაღაცა დაარღვია სხვა წესდება და ან კონსტიტუცია ან რაღაცა, არის იქ სასამართლოა, იქ პროკურატურა, იქ რაღაცა, ისინი გადახედავენ და არ გავა ის ბრძანება. რა გამოდის ეხლა რა, ბევრი სხვადასხვა როლები რო არიან და ყველა თავისთვის მუშაობს, ხო? აი ბევრი ადამიანი რა. იქ ბიზნესებია თავის საქმეს აკეთებენ ის. ესე მთელი სოციუმი, საზოგადოება, ესე ყველა თავის საქმეს აკეთებს რა და მუშაობს რა, თავის საქმეში. თავის ვიწრო საქმეში, ხო და ამ ყველას ერთიანი მუშაობით იქნება კოლექტიური გონი, ასე თქვათ, კოლექტიური მართლობა რა. ხო და აი ეს კოლექტიური მართლობა, ეს კოლექტიური გონი არის deep state-ი თურმე რა, იმიტომ რომ ამათ არ შეუძლიათ ესეთი სისტემა რა, ამათ არ იციან, ამათ გონიათ რომ ერთი ადამიანი უნდა იჯდეს სადმე და რასაც იტყვის, აი ისა კანონი რა, ბიზნესზე რასაც იტყვის ეხლა, ისა კონსტიტუციაც, ისა სასამართლოც, ისა პრესაც, ისა პროკურატურაც და ყველაფერი არის ბიზნეს სიტყვები, რომელიც რუსეთიდან მოდის რა. რუსეთი რასაც ჩაძახებს ბიზნესს, ისა მე ჩვენი სასამართლოც, ჩვენი პროკურატურაც, ჩვენი მედიაც, ჩვენი ყველაფერი პოლიციაც და ყველაფერი არის ბიზნეს სიტყვები და ერთი ადამიანი რა. ხო და ვერ ხვდე ესენი ამათვის მიუღებელია ის კოლექტიური მართლობა რა, ის დემოკრატია არის ეგ რა. ხო და ამ დემოკრატიას ეძახიან deep states რა. აი ეს არის deep state-ი, ვისაც აინტერესებდა.